დემოკრატია არის ხალხთა ძალაუფლება. ხალხთა ძალაუფლება, დემოკრატია რომ ნამდვილად რომ ხალხის ძალაუფლება როა, ხალხის ნება სრული უნდა ასრულდეს იმ ქვეყანაში, რა ქვეყანაში რაცა დემოკრატიული რესპუბლიკაა თუ ქვეყანა თუ რაღაც. აი ეს რა არის? ხალხის ნება სრული. ნება სრული როგორ ეხლა? კანონიერ ფარგლებში ყველაფერი. კანონიერ ფარგლებში. ისე კი არა რომ რაღაცა პარტიზანულად, არა. კანონიერ ფარგლებში ადამიანები, შრომელი ხალხის ღირსება, უფლება დაცული უნდა იყოს და ესა დემოკრატია. აბა სხვა პარტიდო მითხარი სხვა კითხვა. და თქვენი აზრით ჩვენს ქვეყანაში არის დემოკრატია? ჩვენს ქვეყანაში მხოლოდ დასაწყისია. არა, გესმის სულიათ ახლა რომ გითხრა ბოლომდეო, არა, ბოლომდე არა, მაინც დასაწყისია, საწყისია. საწყისია და ახლა აი ახალი თაობა, შუნო. ნამდვილად რომ აი დემოკრატიული პრინციპებზე გაიზრდებიან. აი მოსწავლეები პირველი კლასი, მეორე, მესამე, მეოთხე, მეხუთე, აი დემოკრატიულ პრინციპებზე გაიზრდებიან. და დღეს კიდევ თუ ხვალ მაინც ჩვენი ქვეყანა გახდება დემოკრატიული. ევროპული, ევროპის ტიპის ქვეყანა. როგორიცაა იუგოსლავია, როგორიცაა რა ქვია, ჩეხოსლოვაკია, უნგრეთი და ასე და ასე შემდეგ. ხო. დემოკრატია ყველაზე ცუდი წყობილება მართვა კაცობრიობის ისტორიაში. რატომ? რატომ და ვერ იგებს ხალხი ზუსტად სწორად რა არის დემოკრატია, ზუსტი განმარტება და ამიტომ ყველაფერს ერთმანეთში ურევენ. და თქვენ როგორ გესმით დემოკრატია? მე მესმის დემოკრატია არის ხალხის ნება. ხალხის აზრის პატივისცემა. რომელიც არ არსებობს. და რა არის მის ხალხს, ანუ რა არის ჩვენს გასაგებია? არის ზუსტად განმარტება ხალხის, რა არის დემოკრატია და ყველაფერს ერთმანეთში ურევენ, ამიტომ ამ წყობაში არაფერს არ ქვია თავისი სახელი. და ყველაფერი ერთმანეთში არის. დემოკრატია ახლა ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი რამ თანამედროვე მსოფლიოში, განსაკუთრებით აქ კავკასიაში. გავიგე რა მნიშვნელოვანი არის ეს უკვე ჩემს ქვეყანაში, პოლონეთიდან ვარ და ჩვენთანაც როგორც საქართველოში ხო ძალიან რთული პოლიტიკური მდგომარეობა ყოველთვის საბჭოთა კავშირის დროს ამას გულისხმობ და 90-იან წლებში როცა ასეთი ჩვენთან უწყო შეიცვალა მაშინმე დავიბადე და უკვე ამ მდგომარეობაში გავიზარდა და ვიცი რომ ამის წყალობით შემეძლო ნამახო კარგი განათლება, კარგი ახლა მაგალითად შემიძლია აქ ვიხო, არა ის პრობლემა რომ სასპარგარეთ წავიდე, სტუდენტთა გასული პროგრამით ჩამოვედი, ვისწავლე ქართული, ეს ძალიან ჩემი თვალსაზრისით ძალიან მნიშვნელოვანი რამ. Да, арам холод განათლებით სხვა საზრისით, იმიტომ რომ დემოკრატია ნიშნავს ასევე თავისუფლება. ხალხი აქტიურად მონაწილეობას იღებს არჩევნებში. ეს საქართველოში დემოკრატია არის ძალიან ახალგაზრდა, შეიძლება თქვა, მაგრამ ძალიან მესამეჯერ აქ ვარ და ვიცი რომ ძალიან კარგად ვითარდება, ძალიან ძლავდა. კონკრეტულად რა ვითარდება თქვენი აზრით? რა ასპექტები დემოკრატიის? ვითარდება მაგალითად პოლიტიკური თავისუფლება. ეს იყო აქ ძალიან რთული თემა. ახლა მაგალითად მიმართულება არჩევნები იყო, მონაწილეობა მიიღო ბევრი სხვადასხვა პარტია. ეს ძალიან მნიშვნელოვანი რამ არის, რომ ბევრი სხვადასხვა ვარიანტი ხალხს კონდეს. და ვითარდება მაგალითად ასეთი ჩეულებები, ასეთი თავისუფლება და ერთდროულად ვითარდება ნამდვილად დემოკრატიის წყალობით ცხოვრების სტანდარტი, ცხოვრების სტანდარტი ეს ნელ-ნელა, მაგრამ მაინც ვითარდება. დემოკრატია არნიშნავს ყოველგვარ თავისუფლებას. დემოკრატია მე ასე მიმაჩნია, რომ არის ყველა აზრს, ყველა ესე იგი საზოგადოების ყველა ფენის აზრს უნდა ჰქონდეს
თავისუფლება. Და ეს არ უნდა იწვადეს რაღაც ბარიერებს. Აი როგორც დღესაა მაგალითად. შემწყნარებლობა არ არის ყველა აზრისა. Ხო, ყველა საშიშია ერთი აზრი გაქვს. Მე ასე მიმაჩნი, ეს არაერთ მომდას უყოფილი დახასიათება დემოკრატიის. Мы асем мес, ар унда იყოს შეზღუდვა. Ну демократия, ну, რა თქმა უნდა, ხალხის ინტერესებსაც უნდა ეცადოს აუცილებლად. Да раши არ უნდა იყოს შეზღუდვა. Ისეთ რა, თუნდაც აზროვნებაში, თუნდაც პოლიტიკაში, ცხოვრებაში, ყველაფერში. თავისუფლება უნდა იყოს. Да თავისუფლება რისგან? Ар უნდა იყოს შეზღუდვები ას თავრობიდან. არ უნდა გახვევდეს თავს თავის თუნდაც პირადულს რაც არის. დემოკრატია ნიშნავს თავისუფლებას. სიტყვის თავისუფლებას. დავიცი, შეიძლება კიდე რა გითხრა. დემოკრატია თუ ნაღდი დემოკრატია დამყარდა როგორც ამერიკაშია და სხვა ევროპის ქვეყნებში, საქართველოში ძალიან კაი ცხოვრება წამოვა. ნახლა კი არა, მაგას რა უნდა ერთი 20 30 წელიწადი მაინც გვინდა რომ ევროპის ზონამდე ნელა-ნელა მოვიდეთ. და თქვენი აზრით როგორია იქ დემოკრატია ევროპასა და ამერიკაში? როგორია რა? ხალხი მუშაობს, ყველა დასაქმებულია, სიტყვის თავისუფლება. რა ვიცი, აბა. სხვა რა? მე მგონი ეგ არის. თავისუფალი პრესა შენს ას წარმოსქმავ და რა ვიცი. მე მგონი ესეა დემოკრატია. თქვენ როგორ ფიქრობთ? ა?